ანწუთებში პრემიერ-მინისტრი განათლების ახალ მინისტრს წარადგენს პირდაპირ ეთერში ვთავთ მთავრობის ადმინისტრაციას. განათლების მეცნიერების ახალგაზრდობის მინისტრის თანამდებობა დატოვა ბატონმა გიორგი ამელახვარმა. მე მას მადლობა გადავხადე მოწეული საქმიანობისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობისთვის, როგორც მოგეხსენებათ, მან გადაწყვიტა კერძო სექტორში დაბრუნება. და კიდევ ერთხელ მინდა მას გადავხადო მადლობა ყველა საქმისთვის, რომელიც გაკეთდა ამ სამინისტროში მისი მოღვაწეობის განმავლობაში. მინდა წარმოგიდგინოთ განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრი, ახლა დანიშნული მინისტრი ბატონი ალექსანდრე წულაძე. მინდა გაგაცნოთ მისი ბიოგრაფია. განათლებით გახლავთ იურისტი ბატონი ალექსანდრე, მას დამთავრებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი, ასევე მას აქვს დამთავრებული მაგისტრატურა რომის ლა საპიენცას უნივერსიტეტში, არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის დოქტორი. წლების მანძილზე ის ეწეოდა წარმატებულ აკადემიურ საქმიანობას როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასევე სხვადასხვა კერძო უნივერსიტეტში, მათ შორის იყო მკვლევარი კოლუმბიის უნივერსიტეტში, მაქს პლანკის საერთაშორისო კერძო და შედარებით სამართლის ინსტიტუტში, ჰამბურგში, გერმანიაში. ის სხვადასხვა წლებში ეწეოდა აქტიურ პროფესიულ საქმიანობას, მათ შორის იყო წარმატებული ადვოკატი კერძო სექტორში. გარდა ამისა, ის ეწეოდა აქტიურ საქმიანობას საჯარო სამსახურში სხვადასხვა მიმართულებით, იყო იუსტიციის სამინისტროს საჯარო მოსამსახურე წლების მანძილზე, ასევე სასამართლო ხელისუფლებაში საქმიანობდა მრავალი წლის განმავლობაში. იყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საერთაშორისო დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ბოლო წლების იყო უზენაეს სასამართლოს მოსამართლე, არჩეული იქნა თანამდებობაზე თავის დროს საქართველოს პარლამენტის მიერ და უკანასკნელი წლების განმავლობაში ის საქმიანობას აგრძელებდა განაცხადოთ განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროში. ეკავა სხვადასხვა თანამდებობა, მათ შორის ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორის თანამდებობა, მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობა და მოხარული ვარ, რომ ის დღიდან გააგრძელებს საქმიანობას მინისტრის პოზიციაზე. ბატონი ალექსანდრე არის ძალიან კვალიფიციური, ერუდირებული ადამიანი, გამოცდილი ადამიანი და შესაბამისად პირადად მე და მთლიანად გუნდმა მივიჩნიეთ, რომ ის იქნებოდა საუკეთესო კანდიდატი ამ თანამდებობისთვის. წარმატებები მინდა უსურვო ბატონ ალექსანდრეს და ვთხოვ მას უკეთეს ეთქვით. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მთელს გუნდს გამოცხადებული ინდოვისთვის. ჩემთვის უდიდესი პატივი და პასუხისგებლობა ვიყო თქვენი გუნდის წევრი და თანამებრძოლი. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ გიორგი ამელახვარს მისი საქმიანობისათვის, ყველა იმ რეფორმისთვის, რომელსაც მან ხელი მოკიდა. იმედი მაქვს, რომ ჩვენ კვლავ წარმატებით გავაგრძელებთ ამ რეფორმების განხორციელებას. მოგეხსენებათ, განათლება ქმნის ქვეყნის მომავალს და მე მჯერა ჩვენი თავდადებით, შრომით და პასუხისგებლობით და ასევე სწორი სვლით შევძლეთ უზრუნველყოთ საქართველოს უკეთესი მომავალი. მადლობა